მოგესალმებით ყველას. მე ვარ მარი და ამ ვიდეოში განახებთ როგორ შეიქმნა ეს ნახატი. ვინც პირველად მიყურებთ, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა. გამოყენებული ნივთებია: ტილო, პასტელი, წებოვანი ლენტი, მაკრატელი, ფუნჯი, აკრილი და თმის საშრობი. წებოვანი ლენტით დავფარავ ტილოს იმ ნაწილს, სადაც არ მინდა რომ საღებავი მოხვდეს. თმის საშრობის გამოყენებით დავადნო პასტელს და შევქმნი ნახატს. ისი ამოვნეთ ამ პროცესის ყურებით. ნახატის გამშრალების შემდეგ მოვაშორებ წებოვან ლენტს და აღნიშნულ ადგილს თეთრი ფერის აკრილით დავფარავ. საბოლოო შედეგი. ვისაც მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ და გამომყევით არხს.